დღევანდელი სიმპოზიუმი შეეხება ონკოლოგიის სფეროში არსებულ სიტუაციას საქართველოსა და ჩეხეთის რესპუბლიკაში, როგორც ევროკავშირის წევრ ქვეყანაში. ჩვენ ვატარებთ ყოველწლიურად კონფერენციებს სხვადასხვა ქვეყნის წამყვანი ონკოლოგების მონაწილეობით და ამის მთავარი მიზანი გახლავთ ვაჩვენოთ ჩვენ სადა ვართ და ვნახოთ სად არის ევროპა ევროპული სტანდარტებით და შესაბამისად დავაახლოთ ჩვენი ონკოლოგია ევროპულ სტანდარტებს, ასევე ქართველი ონკოლოგები კიდევ ერთხელ შევახვედროთ და დავამეგობროთ მათ ევროპელ კოლეგებს, რამე თუ ეს ყველაფერი წაადგება საქართველოს ონკოლოგიის კიდევ უფრო განვითარებას. საქართველოში ყოველთვის იყო ონკოლოგიის სკოლა ერთ-ერთი გამორჩეული საერთოდ როგორც სამედიცინო სფეროში, საერთოდ ზოგადად მეცნიერებაში. მიმაჩნია, რომ ალბათ ჩვენი აუცილებელი ამოცანაა, რომ ჩვენ ძალიან სწრაფად აღვადგინოთ ის ძალიან დიდი ავტორიტეტი, რაც ონკოლოგიის სკოლას გააჩნდა, შექმნა ძალიან სერიოზული ბაზა ონკოლოგიის, რაც სამწუხაროდ ამჟამად არ არსებობს, და ასეთი სემინარები ამისათვის ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან საჭირო ჩვენთვის. მე წარმატებას ვუსურვებ ყველა მონაწილეს და ვფიქრობ, რომ სერიოზული გამოხმაურება უნდა გქონდეს ასეთ ტიპის კონფერენცია სემინარს ჩვენთან ამ დარგის განვითარებისათვის, პირველ რიგში ამ დარგის პრევენციის განვითარებისათვის. We arrived today with my three colleagues to participate on this first Georgian Czech Cancer Symposium, which is important for the future collaboration. As I learned, the Georgian colleagues would like accept some European standards in organization of cancer care, and we will gladly share our experience with them today. And I think it's also based on the memorandum which we signed during the visit of your colleagues in our country last year.